მოგესალმებით, მე ვარ ლიკა ბიჭაშვილი. დღეს გაგაცნოთ ჩემი სოფლის ისტორიას. კონკრეტულად ახლა ვიმყოფები მე შხელისველზე. ეს არის ისტორიული ადგილი. ოდითგანვე ძალიან განთქმული იყო ეს ტრადიცია, დღესასწაული, შხელიობა. შხელიობა დაყვება ხოლმე აღდგომას, არის ხოლმე 9-11 კვირით ადრე აღდგომამდე. აქ ხედავთ, ჩემს უკან ხედავთ თქვენ წმინდა გიორგის სახელობის ეკლესიას. მის თავზე არის შხელის ძირძველი სალოცავი, რომელიც თავიდან ეს სალოცავი იყო და შემდეგ ააშენეს ეს ეკლესია. ასევე ჩემს უკან ხედავთ თქვენ კავკასიონის მთებს, ასევე ხედავთ კატიწვერას, კატიწვერის მთას, რომელიც ერთ-ერთი უმაღლესი მწვერვალი არის და აქ არის გზა, საიდანაც ადიხარ უძირო ტბაზე. ძალიან ლამაზი ადგილი არის უძირო ტბაც და გერჩევთ, რომ აუცილებლად მოინახულოთ. ჩვენ ზაფხულში ვიღებდით მონაწილეობას ესეთ პროექტში, ეს ქვეყანა შენია, მე და ლელა მასწავლებელი ვიღებდით ამ პროექტში მონაწილეობას, რის ანუ ამ პროექტის მიხედვით უნდა გაგვეკეთებინა ჩვენი სოფლისთვის, ან თუ ქვეყნისთვის, სადაც ცხოვრობდით, იმ ადგილისთვის უნდა გაგვეკეთებინა რაღაც სასარგებლო და ჩვენ გავაკეთეთ ჩვენ სოფელში საკოცონი ადგილები, მაგრამ სამწუხაროდ დაშლილი დაგხვდა ეს საკოცონი ადგილი, მაგრამ ჩვენ მაინც ვაგრძელებთ ამ პროექტს, ჩვენ განაცხადი შევიტანით მერიასთან, რომ დაგვიფინანსონ და ისევ ავაშენოთ საკოცონი ადგილები იმისთვის, რომ მაქსიმალურად შევამცირდეთ ხანძრის გაჩენის რისკი. როდესაც ტურისტები ან ქაური მოსახლეობა მოვა და ანთებს ცეცხლს, ან თუნდაც საქეიფოთ მოვა, ან ყოველნაირად შევამცირდეთ ხანძრის გაჩენის რისკი. ახლა მე ვეცდები აი ამ ხელათ ჰოლში, ავიდე და განახოთ ის უძველესი სალოცავი ადგილი, სადაც ოდითგანვე ლოცულობდნენ ჩვენი სოფლის მოსახლეობა. არის ძალიან დიდი თოვლი, მაგრამ ეს თოვლი ძალიან ალამაზებს აქაურობას. თქვენ თვითონაც ხედავთ, რაოდენ რალამაზია ეს ადგილი. და არა მარტო ეს ადგილი, ჩვენ სოფელში გლოლაში არის ძალიან ბევრი ისეთი ადგილი, რომელშიც არც ყოფილვარ და სადაც ვიყავი ძალიან ლამაზი არის. ყველას ურჩევ მოვიდეს და ნახოს. აი ეს არის ის სალოცავი, არის პირვანდელი სახით შემორჩენილი, არის თოვლით დაფარული. არის ჯვრები, აქ ხატებიც იყო, მაგრამ თოვლი ფარავს. ასევე იყო ბზაც, ბზის ხეც, მაგრამ თოვლს როგორც ხედავთ, დათოვლილია და ქვემოთ ხედავთ წმინდა გიორგის სახელობის ეკლესიას. როდესაც ყოველ დღესასწაულზე ამოვდივარ ხოლმე მე პირადად და ვანთებ სანთელს და ლოცულობ. შხელიობას რაც შეეხება, მთელი სოფელი ზეიმობთ ამ დღესასწაულს. ეხლა შევარ და განახებ შიგნით როგორია ეს ეკლესია. სამწუხაროდ, როგორც ხედავთ, არის ღობეები დამტვრეული. ჩვენი სოფლის ერთ-ერთი ღირსშესანიშნაობა ეს არის შხელის ეკლესია, წმინდა გიორგის სახელობის ეკლესია. და როდესაც აქ ხვდები ხოლმე, ყოველთვის ვანთებ სანთელს და ლოცულობ და ასევე სოფლის მოსახლეობას მოაქვს ხატები, ტოვებენ აქ. სამწუხაროდ არის ეს ადგილი შესარემონტებელი, არის დაზიანებული. ასევე აქ არის შესაწირი ყუთი, როგორც ხედავთ. და წირავს აქ მოსახლეობა თანხას. აქ ვართ სანთელს.